ფაქტომ გახდა მოლდოვა მეტად პრიორიტეტული ვიდრე საქართველო. რამ განაპირობა ეს? გეოგრაფია ქონდა ყოველთვის ასეთი, მხოლოდ გეოგრაფიას და ევროკავშირთან საერთო საზღვარს ვერ დავასახელებ თქვა არგუმენტად. აი, რატომ არის დღეს უფრო პრიორიტეტული ვიდრე საქართველო? გეოგრაფია ნეული ფაქტორი ნამდვილად თამაშობს გარკვეულ როლს. ბევრი მოლდოველი უკვე არის ევროკავშირის მოქალაქე, რუმინული პასპორტები აქვთ მათ ნაწილს. ასევე მათ ისინი ეხმარებიან უკრაინას, როცა საქმე ეხება ავტომობილებთან დაკავშირებულ კრიზის. შეიფარეს არაერთი დევნილი და ასევე მოლდოვის პრეზიდენტი არის საკმაოდ პოპულარული ბრიუსელში. ასევე ძალიან კარგი ანუ მას უყურებენ ძალიან კარგი თვალით, მოკლედ. ეს არის ცალსახა და ბრიუსელში მას აქვს საკმაოდ დიდი წონა. ესეც ეხმარება ქვეყანას ნამდვილად. და როცა ვამბობ, რომ როცა ვსაუბრობ პრიორიტეტზე, ხაზი უნდა გაესვას, რომ უკრაინა არის ყველაზე პრიორიტეტული. კი, მე საქართველოსთან შედარებით უპირატესობაზე ვიკითხე. ამ შემთხვევაში მოლდოვა და საქართველოს შეგადარებინა თერთმეც. კი ბატონო, და ბოლოს გითხარით საქართველოს შანსებზე. ოპტიმიზმით არის მართველი გუნდი ჩვენთან გამსჭვალული, რომ ლეგიტიმურად გვეკუთვნის ეს ადგილი, რომ სამართლიანი იქნება თუ მივიღებთ სტატუს, ასეთი არის დაახლოებით განცხადებები. რა იქნება ყველაზე დიდი გამოწვევა ან პრობლემა ამ პროცესში? თქვენ თქვით, რომ ნაკლებ სავარაუდოა საქართველოსთვის კარის სწრაფად გაღება პირველი ეტაპისთვის. At the first stage at least. The obstacles are enormous. Мы фикрим, რომ ძალიან ბევრი დაბრკოლება და ძალიან გრძელი გზის გავლა მოგიწევთ. Да, амас, ანუ ამ გრძელ გზას გადიხართ ისეთი ფეხსაცმლით, რომელსაც ქუსლები მოტყდა, ასე ვთქვა. შესაბამისად, ეს იქნება ძალიან რთული გზა გასავლელად. თქვენ ვერ აკონტროლებთ თქვენი ტერიტორიების 20%-ს. როგორ აპირებთ, რომ ასე შეუერთდეთ ევროკავშირს? ეს პრობლემა აუცილებლად უნდა მოგვარდეს. ეკონომიკური გადმოსახედიდანაც საკმაოდ სუსტი ქვეყანა ხართ, ვიცი რომ იზრდება თქვენი ეკონომიკა ნელ-ნელა, მაგრამ ევროკავშირის ქვეყნებთან შედარებით მაინც სუსტია. ასევე სასამართლოსთან დაკავშირებული პრობლემები აქვს ქვეყანაში. გეოგრაფიული ფაქტორები, შორს ხართ ევროპიდან, დიახ, თქვენ ევროპის ნაწილი ხართ, მაგრამ ვიცი რომ თქვენი, ასე ვთქვათ, დასავლეთ ევროპის ხედვა თქვენ მიმართ მაინც არის ისეთი, რომ თქვენ ხართ დაშორებული საგრძნობლად ევროპისგან. Да ძალიან ბევრი პრობლემა ევროკავშირთან, ევროკავშირის არაერთ ქვეყანაში. როგორც არის პოლონეთი მაგალითად. კორუფციასთან დაკავშირებული პრობლემები და თუ შემოვიყვანთ ახალ წევრებს, ეს დამატებით პრობლემებს შექმნის ევროკავშირის ლიდერი ქვეყნების წარმომადგენელთა აზრით. ამიტომაც იკავებენ თავს გაფართოებისგან. შესაბამისად, საქართველო ნამდვილად არ არის მზად ყველა ამ ფაქტორის გათვალისწინებით. მე ვიტყოდი, რომ ალბათ ათწლეულები დაგჭირდებათ იმისათვის, რომ სრულად გაიაროთ გზა და ბილოში დაინახოთ სინათლე, ასე ვთქვათ. ანუ თქვით თქვენ, რომ მოტეხილი, ქუსლმოტეხილი ფეხსაცმლით გადის ამ გზას, მაგრამ მაინც თქვათ, თბილისი იყენებს დღეს რეალურად ყველა შანსს, რომ ქონდეს მეტი პერსპექტივა. ამ მიმართულებით დღეს ძალიან აქტუალურია ჩვენთან ივანიშვილის არაფორმალური მართვლის და სანქციების თემა. თითქოს ცდილობს, რომ დააზღვიოს მართველი გუნდი თავისი არაფორმალური ლიდერი მოსალოდნელი სანქციებისგან. აი, ამაზეც მინდა კითხოთ მოკლედ. ეს კიდევ ერთი პრობლემა, რომელიც არ აღმინიშნავს, მაგრამ კარგი, რომ თქვენ აღნიშნეთ. ევროკავშირის წევრობა ნიშნავს იმას, რომ უნდა მიიღოთ ისეთი გადაწყვეტილებები, რომელიც შეიძლება ერთ შეხედვით არ მოგწონთ. მაგალითად, სანქციების დაწესების შემთხვევაში თქვენც უნდა შეუერთდეთ. მე როგორც ვიცი, საქართველო ამ ეტაპზე არ შეერთები არანაირ სანქციას, რომელიც დაუწესდა რუსეთს. ეს რომ გაგეკეთებინათ,
შეიძლებოდა რომ თქვენი შანსები გაზრდილიყო და ბევრი მსგავსი ფაქტორი არსებობს კიდე. აუცილებელია ევროკავშირის წევრობის შემთხვევაში რომ მიხვდეთ გარკვეულ წესებს, გარკვეულ ნორმებს. ამიტომ მე იმედი მაქვს რომ საქართველო გახდება ერთ დღეს ევროკავშირის წევრი ქვეყანა, მაგრამ ამჟამად იმასაც კი ვერ ხედავ რომ თქვენ მოგენიჭოთ კანდიდატი წევრის სტატუსი უახლოეს მომავალში. Да, ერთ-ერთი ფაქტორი არის ის, რომ თქვენ არიჩენ სოლიდარობას უკრაინის მიმართ, ისე როგორც სხვა ევროპის ქვეყნები. Там ის მაგალითები სხვა ევროპულ ქვეყნებშიც არის, დიახ, მაგრამ ეს ამ ქვეყნებისთვისაც არ არის გახსნილი ევროკავშირის საზღვარი. ევროკავშირის პოზიცია რომ ყველა წევრი ქვეყანა, პოტენციური წევრი ქვეყანა უნდა შეუერთდეს მათ მიერ დაწესებულ სანქციებს რუსეთისათვის. ამიტომ ძალიან რთული იქნება თბილისის საქართველოსათვის რომ გაიაროს ბოლომდე ეს გზა, როგორც ვთქვი, იმ ფეხსაცმლით, რომელსაც არ აქვს ქუსლები.